ტვინს ეფექტი დავადო. აი ეს ტექსტურა, რაც ჩაკიდეთ დრაივზე, ანუ რეალურად აი ეს სურათი. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცე? შემოვიტან ამ სურათსაც და ნახოთ. Вот, чао. Ана, პირდაპირ შემიძლია ჩავაგდო, ან აქ გამოვიწა ხო? File place embedded. Пара. რომ ამასე დავარდეს. Desktop-ს მეუწევ და ამას შემოვიტან, place ვეტყვი და შემოვატრიალებ, რადგან ჰორიზონტალურია ჩემი სურათი და შრიფტი და alt-ით გავადიდებ და მოვარგებ ამას. კაი, ანუ რეალურად ეს სურათი მიდევს. და მინდა ეს ტექსტურა იყოს დატანილი ამ სურათზე. სიყვითლას მაინც შეინარჩუნებს ეს ტექსტურა, მაგრამ ოკეი. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცე? აბა. ა ეფექტი საიდან დავადო? ანუ რეალურად ეს სურათი მაქვს. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცე? ოპასიტი დაუკლო. თუ პირდაპირ აქ შევიდე და მულტიპლეი ვუთხრა. ეს ერთი ვარიანტი, მაგრამ სიყვითლა შეინარჩუნებს, ტექსტურა დაედება ნებისმიერი, მაგრამ ის სიყვითლა მაინც დარჩა. ხა მეორე ვარიანტი, როგორ შემიძლია რომ მოვიქცე? თუ მინდა რომ ეს ეფექტი ედოს, მაგრამ იყოს იმ ფერებში, რაც ეს სურათი მაქვს რეალურად. ხა მოიფიქრეთ. იმას წავშლი. მაქვს ეს სურათი. სადეთ. ეხა დამოუკიდებლად სადეთ. უნდა დავადო ეს სურათი, ეს ტექსტურა, ოღონდ სიყვითლე არ უნდა კონდეს ამ სურათის, უნდა დაჭდეს ამ სურათის ფერებში, მაგრამ ეს ტექსტურა უნდა კონდეს. როგორ? არ ვიცი, და მოიფიქრა. ვერა. მერმა ვფიქრეთ.
კაი, დაგეხმაროთ? კაი. ნახეთ, ეს ორი სურათი მაქვს რეალურად. და ვიცი რომ ეს ეფექტი მინდა აქეთ გადმოვიტანო და დავასვა ისე რომ იყოს ღია დანალობა. Overall, ჯერ ამ layers დავამატებ ქვევით, სადაც იქნება თეთრი background. ჩავასხი უბრალოდ თეთრი background-ი, ანუ ავიღე layer-ი, ცარიელი ავიღე, თეთრი ფერი და paint bucket-ული ჩავასხი. მაგრამ ნახეთ რა ხდება. დავდექი ამ layers-ზე, დავიჭირე маскас. Маскас რაღაცა აქვს. შეგნით ხო შემძლია ეფექტი დავატო რაღაც. თუ ვეუბნები რომ წაშალე და აღადგინეთ ხო შემძლია ეფექტი ჩევიღონა შეგნით. Alt-ით რომ დავაწვე, Alt-ით ვაწვევი და შევდივარ маскаში. პირდაპირ маскас გამიხსნით. აქ მოვედი ამ layers-ზე და ვეუბნები select all, მომინიშნე მთლიანად ეს layer-ი. Command C ვაკოპირე. გადავდივარ აქ და Command V-ს ვაკოპირე. მერე რა შემიძლია გავადი და ცოტა მოვარგო ამას. აი ესე. და დავეთანხმ. რომ გადმოვიდე ამასა ნახეთ. რეალურად ის ეფექტი ტექსტურა დაედო, ფერი არ დაკარგა, სიყვითლე არ მისცა, მაგრამ რეალურად ამ სურათზე არის დასმული. მე ხვდით რა გავაკეთე? ტექსტურა შევიყვანე маскаში. მე თუ маскаში ვუბრძანებ რომ რაღაცა წაშალო და აღადგინეთ, ხო შემიძლია ასევე ეფექტი შევიტანო და ვუთხარ რომ აი ამას მოერგოს ეს სურათი. ფერებს არ შეუცვლის, მაგრამ ტექსტურის ეფექტს დაადებს. თეთრი ლეიერი ნახე რატო? იმიტომ რომ გამჭვირვალე იქნება ამ ტექსტურას ხო ხო თავისი ეფექტი აქვს, სადღაც სადაც მუქია იმას გიტოვებს, სადაც ღია იქ გიშლის და თეთრი იმიტომ რომ რეალურად ჩაუნარჩუნოს უკან ბექგრაუნდი. მას კარგად მოვიგე, თეთრად. თვითონ აი ამ სურათზე. რო ამ სურათზე კონდეს, ხო. ეს ლეიერი თეთრი ყოფილი გასაფერე, სოფელი გამოსახულება. ხან უკან ბექგრაუნდი რაც ექნება ზუსტად ის. აი ნახეთ თუ გინდა ფერი შევცვალოთ და იყოს ლურჯი და ჩავასხა ლურჯი, ნახეთ ჩამკებს. ან იმ გაცრეცილ ეფექტს აღარ დაინახავს. თუ იქნება ყვითელი, ყვითელის ლაფერსი წავა. აი ნახეთ, შეყვითლა შემოვიტანე ანუ ზანჩორი. და აღარ ტექსტურას ინარჩუნებს. თუ მინდა სხვა ფერ შემოვიტან, მეტყვი რომ ღია ცისფერი იყოს. ღია ცისფერს აიქნებ. ეხა დავაბრუნებ ისევ თეთრს. ეხა ნახეთ რა შემიძლია. ფოტოშოპში რა ამუშავებენ ხოლმე სურათს? ანუ რისთვის არის? თავისავად რასტრულია და ილუსტრატორში შენ სურათებს ვერ დაამუშავებ. როგორც არ უნდა კითხოთ. ამიტომ ნახეთ, აი ესეთი თულია adjustment-ი, სადაც არის გამზადებული სურათისთვის დასამუშავებელი თულები, ნახეთ. პირველი, რასაც ვამოწმებთ ხოლმე, არის levels-ი. ანუ ფერების გადანაწილება რამდენად სწორი აქვს სურათს. ანუ თუ მინდა რომ შევამოწმო ფოტოგრაფის მე რამდენად არის კარგად გადაღებული ფერები და გადანაწილებული, გამოვიძახებ ხოლმე პირველს levels და ნახეთ რატო. ანუ levels-ი მიჩვენებს, აი ესე და აქ არის adjustment-ი. შემ და შეგვეურებს. ესე და თამხსნის ამ თულს. სენდერს მიესი ვთქვათ Windows. მოს პრინტი. მიერ ჩანელი. კონს. ოკეი. ნა ლეველს როცა გამიძახებთ ხოლმე, აი ესეთი სტატისტიკური რაღაცა ველი დაგხვდებათ. და რას ნიშნავს ეს? ნახეთ, მუქი ტონალობა, რაც არის ფერები, ანუ ამ სურათზე გადანაწილებული ფერები და რაც არის ღია. ეს არის შუალედური ფერები.
მე თუ ამას წამოვიყვანო და ხალს მოუკიდებდა, ვეტყვი რომ სიღიავე შემოიტანე, სურათი გაღიავდება. თუ ვეტყვი რომ სიმუქე წამოვიდე, სიმუქე მოემატება ამ სურათს. მაგრამ რეალურად როცა ხვდები რომ აი აქეთ არის ცალკე და შეიძლება დაგხვდეთ ხოლმე რომ აი აქედან იწყება ეს სტატისტიკური მაჩვენებელი რაღაცა და აქეთ მაქვს ეს წერტილი. ნიშნავს რომ ფოტოგრაფს დააკლდა ღია ფერების შემოტანა. ანუ არასწორ დროს გადაიღო სურათი. ანუ ზე იყო ზენიტში და ანუ ძალიან სინათლეს და რაღაც ჭრდილებს ვერ ვანაწილებ, ანუ ცუდი ანუ მდგომარეობით გადაიღო რა. ამიტომ ამას ოდნავ გამოვწევ და რეალურად უკვე გასწორდება სურათის ფერები. ანუ სიღიავე ზუსტად იქნება და სიმუქე ზუსტად იქნება დასმული. პირველი რასაც ვაკეთებ ხოლმე, ანუ ლეველს ვუმოწმებ ყოველთვის. იგივე ვარიანტია ქვედაშიც ნახეთ, ანუ სიღიავისკენ მომყავს აქეთ და ამას თუ მოვკიდებ სიმუქესკენ მომყავს. ანუ ფაციფერები შემიძლია და ღია ტონალობები შემიძლია. Ну, а ეს ერთი ოკეი, ანუ გავასწორე და მივხვდი, რომ რეალურად არისო ეს ეფექტი, რაც მინდოდა. მერე ნახეთ არის solid color. Solid color არის პირდაპირ ფერის ჩასხმა სურათზე. Ну, ახლა პირდაპირ ფერი რატომა ჩავასხავო, ალბათ იკითხავთ, აი მაგალითად ეს, ან ეს. ან ნებისმიერი სხვა ფერი. მაგრამ ესე ავტოვებთ რეალურად ჩვენ ფერჩასხმას. არის რომ ერთი შეგიძლიათ ესენი არეგულიროთ. ანუ სკრინის ეფექტი მივცე და სხვა ეფექტს მომწევს, ლაითენის მივცე და სხვა არის, ოვერლეი გამკრთალი იქნება და ცისფერში წაიყვანს. ანუ ფერების კორექცია შეგიძლიათ შეიტანოთ, რაღაც ეფექტი დაადოთ მზა, ან დიფერენსი მივცე და სხვა ეფექტს მომწევს, ჰიუ და სოციფერში. ოდა და ეს არ არის მხოლოდ ახლა. ხო შეიძლება მარტო მანქანას მინდა რომ ფერი შეიცვალოს. რეალურად და მეტი არაფერი ცვლილება არ მოხდეს, ანუ ის ტონები რაც მე დავადე მხოლოდ იყოს მანქანაზე. ამ შემთხვევაში ამას ხო ყოველფერს მასკა მოყვება. მე რომ ამაზე დავდგე და ვუბრძანო ბრაშს მაგალითად რომ იყოს შავი ფერი, ახლა რაც მაქვს არჩეული, ავირჩიო ბრაშ თული. და ანუ ამას გადავუსვა. მე ხვდით რას ვამბავ? ანუ რაღაც კონკრეტულზე დავადო ეს ეფექტი და არა მთლიანად სურათს. ნუ ამას წავშლი, ვეტყვი რომ ესენი იგივე ფერი იყოს. მე მანქანას კონდეს ეს ფერი, რაც მე დავადე. ნუ ეხა ფენტულით შემოხვეზა მანქანას თავის დავადრა. ზუსტად კონდეს ეს ეფექტი დადებული. და ამას წავშლი. იგივე ვარიანტი შემიძლია გავუკეთო level-საც. უთხრა რომ ხოლმე რაღაც ნაწილი იყოს ამოღიავებული და რაღაც ნაწილი იყოს ჩაქრალი. ან თუ ამოჭრილი გაქვთ. აი რაღაცა ეს ნაწილი. რაღაცა ისე შემოხვეზოთ. შეკრეთ. ძროკი არ მინდა ამ შემთხვევაში, ვეტყვი რომ make selection-ი გავუკეთოს ამას. დავდექი სურათი და command J-ით ამოჭერი. ანუ მხოლოდ მანქანა ამოჭერი ამ შემთხვევაში. და ნახეთ რა გავაკეთო, ანუ ვიცი რომ ეს მანქანა მოქვს ამოჭერი და კონკრეტულად ამ მანქანაზე მინდა რომ ეს ეფექტი დაედოს. Alt-ით მივამაგრე. რაღაცა ამოჭრილი მაქვს და ვიცი რომ ამაზე უნდა იყოს მხოლოდ. თუ მასკაზე არ ვემუშავებ, თუ მასკით არ წაუშლი, შემიძლია Alt-ით მივამაგრო. რეალურად რაღაც ეფექტი ნახეთ, ედება მხოლოდ ამას. ან თავისუფლად შეგიძლიათ რაღაცები შეცვალოთ ხოლმე. არ ნიშნავს რომ რაღაცას რომ აირჩევთ, ყველაფერზე უნდა იყოს მორგებული ეს ეფექტი. ეხლა წავიდეთ. Alt-ით. კი, თავისთავად რაღაცას მიამაგრო და რაღაცას გამოაკლო. უთხრა რომ მაგალითად ამაზე მინდა კონკრეტულად ამ ნაწილზე იყოს ნათება გაკეთებული და სხვაზე არაფერსა. იგივე ვარიანტია Alt-ს თუ არ გამოიყენებ, იგივე საკეთებს მასკაც, ანუ წაშლი რო იქ არ გინდა და სადაც გინდა იქ დატოვე. მერე მივყვეთ gradient-ი. ანუ gradient-ი ვიცით ახლა რაც არის, რეალურად ფერების გადანაწილება. შეგიძლიათ gradient-ი სხვადასხვა ვარიანტი აირჩიოთ. ეს არის მაგალითად რაც არჩეული მაქვს მეორე, ერთი ფერი და მე გამჭვირვალობისკენ წავიდეთ, ამას იყენებ ხოლმე ტექსტზე. აი რაღაც სურათზე რა უნდა ტექსტი დაწერან და მე ოდნავ გადადიოდეს იმ სურათზე და უხეშად არ მთავრდებოდეს რაღაც ფრეიმით ის ეფექტი. შეგიძლიათ სხვა ფერები აირჩიოთ, აიყოთ რაღაცა ეს ვარიანტები, შავ-თეთრი თუნდაც და მე მართოთ გრადუსის მიხედვით, ანუ შავი ტონალობა საიდან დაიწყოს.
მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ კონკრეტულად ეს ფერები არის და მე შეცვლა არ შემიძლია ამ ფერების. თუ დავაჭერ ორჯერ, ნახეთ, ანუ გამოჩნდება პანელი. სადაც შემიძლია რომ ფერი მივუთითო, მაგალითად ვუთხრა რომ ეს ფერი იყოს აქ, ან ალტით დავამატო კიდე ერთი ფერი და ვუთხრა რომ აქაც სხვა ფერი იყოს, უფრო სიღიავისკენ მოდიოდეს, კიდე დავამატო და ბოლო იყოს გამჭვირვალე. მაგალითად ეს მომწონს რა ეფექტიც არის. ოღონდ ახლა გრადუსი მინდა რომ შეუცვალო. ნუ ამით მართა. მეჩვენებას თუ საიდან წამოდის. შემიძლია შევცვალო ამ გრადიენტის ფორმაც. ეხლა არის ხაზოვანი. თუ ვატყვი რომ იყოს რადიალი, ანუ სფერული, სფეროდან დაიწყებს და ისე გაიფანტება, თუ მინდა რომ იყოს დაიმონდი, ვარსკვლავის ეფექტი, ვარსკვლავის ეფექტი, ანუ ამის რეგულირება მუდმივად შემიძლია. თუ მაგალითად ეს ავირჩი არ ნიშნავს რომ ბოლო ვარიანტია, შემიძლია ამის ოფაზიტის დაკლებად თავისუფლად რომ 20% უთხრა, ან თუ ოფაზიტი არ უკლავდა, მინდა რომ თლიანად იყოს, ამის ეფექტის ცვლილებაც. ლაითენი უთხრა და ანუ რაღაც ეფექტი დაედოს. ანუ ძალიან ბევრი რაღაცის გადაკეთება შეგიძლია. ეს არ არის რომ რაღაცა ავირჩიე და აქ დამთავრდა. ამაზე შემიძლია მასკა დავადო და მასკი თუ ვითამაშე რაღაც ნაწილებზე იყოს ეს ეფექტი. და რაღაცებს ეარა, ან უბრალოდ სტილურად შევცვალო. Ну, ესეც, ახლა დავამატოთ კიდე ერთი. პატერნი არის, რომელიც მეორდება ეფექტი, ალბათ იცით, რაღაცა არის ერთი შექმნილი და მუდმივად მრავლდება. ამის რეგულირება შეგიძლიათ, რომ რამდენად წვრილი იყოს და რამდენად მსხვილი ან სხვადასხვა პატერნი იყოს დადებული ამაზე. ავიღოთ ეს არის ტექსტურის ვარიანტი ამ შემთხვევაში. შეგიძლიათ ამის მართვა რამდენად ახლოს იყოს და მსხვილად იყოს, ამაზე ხა ვერ დაინახოთ ჯობს ამაზე გაჩვენოთ. და რამდენად წვრილი იყოს ეს ეფექტი. ანუ ამის მართვით პატერნის შექმნაც თქვენ თვითონ შეგიძლიათ და დამატება. ამას მე ვისწავლით. კი? ან ბრაში შექმნა შეგიძლიათ, პატერნის შექმნა შეგიძლიათ, რაღაცა სიმბოლოების შექმნა შეგიძლიათ, რასაც მუდმივად გამოიყენებთ. ან თქვენ workspace ქმნით, რომელსაც იცი, რომ ეს მზა არის და მე შემიძლია ის გამოვიყენო. თუნდაც ახლა ტექსტურა, რაც მე გავაკეთე, შემიძლია ის ტექსტურა შევინახო და რაღაცაში რომ დამჭირდება პატერნად გამოვიძახო და მუდმივად დაედოს. მაგალითად ესეთი ეფექტი და მე ამას ვარეგულირებ, რომ მაგალითად multiply იყოს და რაღაც ეფექტი დავადე. ან overlay-ს ვეტყვით და უფრო ისეთი იქნება, სადა ღია. ამის პროცენტული მაჩვენებლით რომ 20 უთხრა და 20 ნავ შემოდის რაღაც ეფექტი. ახლა არ გადავეკიდეთ ამ სურათს. აი ეს უფრო ღია მოგონა. brightness და კონტრასტი, ანუ სიღიავე და კონტრასტულობა. ესეც დაგეხმარებათ. ეს არის რო სიმკისკენ, როგორც level-ია brightness, იგივე ფუნქცია აქვს, ამოაღიაოს რაღაცა რომ კვიტრა და არ ჩანს ხოლმე და ღია ნაცრისფერია და ამოიტანოს ტონები. იგივე ვარიანტია და ასევე არის ეს კონტრასტულობა რომ შეინარჩუნოს, ანუ რო გააღიაოთ ან კონტრასტული იყოს სფერების მიხედვით. ეს არ გვინდა. თვალის ჩაქრობა შეგიძლია თხოვნით თუ ფიქრობთ რომ ჯერ არ წაშლით და უბრალოდ იყოს. ჩავიდეთ და ეხლა ნახეთ რა მაინტერესებს. Hue saturation. Flake white, ჩვეულებრივი ჩათეთრი ფოტოა. და შემიძლია რომ რაღაც ნაწილზე წაუშალო და იყოს ეს რაღაც ფერიანი და დავტოვო ან ბრაშის რაღაცა. სხვა ბრაში ავირჩიო და აქედან მოვახდინ რაღაც ეფექტების შემოტანა. მაგათეთ ეს იყოს, ან ეს სპეისინგი მაინტერესებს. თითო თერმოცავს. მაგას ეს. და გავსერთე. და რაღაცა ისე გაფანტულად შემოდიოდეს.
აქ არის ხოლმე აღდგენებს რო უკეთებენ ხოლმე სურათებს, მაგალითად ძველს და ახალს რო ატარებენ ხოლმე და იქ რო ფერი არის შემოტანილი და იქ რო ძველი ვერსია ხოლმე, ნუ ესეთ რაღაცებს აკეთებენ ხოლმე ბრაშით. Watercolors effect. კარგი. მე არის ჩავიდეთ hue saturation-ი, რომელიც აქ შეგიძლიათ დარეგულიროთ ამ სურათის სიმკვეთრე, ანუ ფერები მეტად მკაფიო იყოს, ანუ მეტად ბაცი. და გადადიოდეთ ფერებზე. ანუ ეს არის რომ რაღაცა წუთის ან თვალის ფერს რო ვცვლით ხოლმე, ამით შევცვალოთ, აღან ცოტა ხელონურია ხოლმე. მეტად და ეტყობა, ანუ მარტო ამას ვერ დაადებ ამ ეფექტს. უნდა დაადო level-ი და რეგულირო და რაღაცა ფიზერები მომატო და ასე შემდეგ. Ну, ყველაზე კარგი ვარიანტია ხოლმე ფერის სრულებისა მაინც ქურვის. იმიტომ რომ იქ აკონტროლებ. რო დააკლ შეგიძლია რომ გააშავთეთ რო კი? ანუ ნახე. ხა, აქ ფერები უნდა იყოს ეს. აი ამ თხდება. ნახე. ეს რო დავუკლო ან წავა ბოლოსკე. ამას რომ მომატო და გავაღიაო, ანუ სიღიავეს და სიმუქეს წამოვიყან ამ შავთეთრის. ნუ და პრინტერს მიწდავ და მე მწვანე ქონდა ხოლმე ამის ფერებს რო შავთეთრს. ხა. და სულ მწვანე ანუ ამით ვაკლებთ ხოლმე. ალბათ თორემ წვნით რატომ გიმეჩნოს. აი ეს და შეგვიძლია სხვადასხვა ვარიანტები, აი მაგალითად მის ფერს რო ცვლიან ხოლმე saturation ხდება, ანუ ფერების გრადაცია. ანუ მანქანას რო ცვლიან ხოლმე და სულ სხვა ფერია და ესე შემდეგ მარტივი რაღაცები. რაც გვინდა ქურვისი რაც ვთქვი რეალურად ეს არის რომ RGB-ის ფერების ჩაშლა არის ეს მთლიანად შეგიძლია ესე გავლენა მოახდინო ამ სურათზე ანუ წამოიყვანო სიღიავისკენ ანუ ჩათვალოთ რომ აი ამეებით ხელმძღვანელობთ აქეთ თუ წამოიყვან სიღიავე აქეთ თუ წამოიყვან სიმუქი არის ანუ აქეთ მიგახვეთრებთ ეს ხაზები ანუ სიმუქე და სიღიავე და აი ამით არეგულირებთ ხოლმე ბევრი წერტილის დასმა შეგიძლიათ და აკონტროლოთ ყოველი წერტილი ანუ აქ როგორ გადანაწილდება, აქ როგორ გადანაწილდება და აქ ანუ ყოფ შენ სურათს რაღაც ეტაპობრივად, მაგრამ ასევე აქვს ეს ხომ RGB, ასევე აქვს red, green და blue, ანუ ცალ-ცალკე შემიძლია ერთ ფერზე მიმოქმედო. თუ red-ს ვეტყვი რომ გამოაკლდე სიცილე, მივიღებ ამ ტონალობას, თუ ვეტყვი რომ სიცილე მოემატოს, მივიღებ ამას. თუ ხაზე ვარ, ანუ შეინარჩუნებს თანაბარი იქნება, ბალანსი იქნება. იგივე ვარიანტია გრინზე, თუ ვეტყვი რომ გამოაკლდეს ამ ეფექტს მივიღებ, თუ ვეტყვი რომ მოემატოს, ცოტა სიმწონესკენ წავა, ვინტაჟურ სტილზე. ანუ რაღაც ეფექტები რაც ინსტაგრამს აქვს, ხოლმე რეალურად ესაა რა, ზუსტად ედება, იმიტომ რომ იცის ეს ფერები გინდა და ვსო, გამზადებულია ეს ფილტრი. იგივე ვარიანტია სილურჯეზეც. ანუ ეს თუ ეს ვარიანტი, ანუ საიტკენ წავდეს. და მე ამის რეგულირება თუ გინდა რომ ისე მაქსიმალურად დაიდოს თუ უფრო ნაკლებად. კიდე რაც გვინდა არის ინვერტი თავისთავად. ვიცით რაც ხდება ხოლმე, ესეც ეფექტს მოგცემთ. და არის ესეთი თული, რომელიც გამოგადგებათ და რატო გამოგადგებათ? ნახე, მზა ფილტრები არის. ანუ შენ კი არ გიწევს რაღაცების დადება, არის გამზადებული. მაგალითად, თავის სახელები აქვს 4-3 ფლუკი, უბრალოდ არ გამოჩდება თუ ამას არ ჩავაკრავ. და რა ერთი არის. ანუ რაღაცა ვინტაჟურ სტილში მეყავს. ეს არის რომ ფერებს უმატებს, მკაფიო ხოლმე. მე არის bleach by რაღაც თეთრისკენ მიყავს ხოლმე, candy რაღაც სიყვითლისკენ მიყავს ხოლმე. Crips Warm-ი მკვეთრი ფერები ამოყავს ხოლმე. Crips Winter ცისფერი ფერები და ცივი ფერები შემოყავს ხოლმე. Fall Colors-ი, ანუ ცოტა ისეთი რბილი ფერები არის ხოლმე, ანუ არა გამაღეზიანებელი. Film Stroke-ი, ანუ ცივი ტონალობები არის აქ შემოსული. და ნუ Foggy Night-ი, ღამის ეფექტი, Night from Day და ასე შემდეგ, ანუ სიმწონესკენ წასვლა თუ ანუ Orange-ი. Soft warning. Да, ну, амис გამოყენებ და ამის გამოყენება როგორ შეგიძლიათ, ამის ბალანსი ხო შეგიძლიათ რეალურად ერთი
drop bluetooth ავიღე მე რეალურად ამის რეგულირება შემეძლია ამას უთხრა რომ იყოს 20% ან 30% მე ისე გამოვიწახო დავადო სხვა ფილტრი მაგალითად full colors-ი ამასაც უთხრა რომ იყოს 40% მე კიდე გამოვიწახო და მაგალითად film strokes ავიღებ და ამაზე უთხრა რომ იყოს აცი რეალურად აკრა ფოლდერი შექმნით ალზე ორი კაი ვარიანტი ხა ხვდებით ან სხვადასხვა ეფექტებით მეუღა რაღაც გამოღიაობა და ფერების შენარჩუნება ან ძალიან მარტივია ხოლმე რაღაცა რო იცი რომ კონკრეტულად ეხა სიმკვეთრე გინდა თუ უბრალოდ ცივი ფერები შემოტანა გინდა ან მეტად ვინტაჟური ფერები გინდა სიყვითლას კენ წავიდეს მაშინ დაადებ უბრალოდ ფიტს და ანუ არ მოგიწევს რაღაცების რეგულირება მარტივი გამოსავალია ხოლმე ამ შემთხვევაში. რეალურად რაც დაგვრჩა არის თავარი gradient map-ი იგივეა, gradient-ი შემოაქვს აქაც. აღანდ ცვლილება შეგიძლია reverse-ი გაუკეთო ამ gradient-ს, საწინააღმდეგო გაიყოს ხოლმე. ეს და ეს reverse-ის შემთხვევაში ესე გააკეთებს. Ну, а как შეგიძლიათ градиентების დამატება, იმიტომ რომ წაშლაც არის და დამატებაც არის და თვალის ჩაქრობაც. ასევე არის კიდე select color-ი. აქ არის ციანეთი და ანუ სმიკის ფერების ჩაშლა კონკრეტულად. შეგიძლიათ ერთ ფერი აირჩიოთ და ერთი ფერის სრულება გააკეთოთ ხოლმე მხოლოდ ამის რეგულირებით, ნახეთ, მაჯენტა, ციანო, სიცილე და ცისფერი როგორ გადანაწილდა. ეს ოდნავ ცვლილება იტყობა, ხა რო გაწიოთ და ისე დიდი ეფექტი არ აქვს. Ну, ამაზე არის ხოლმე უფრო აი მანქანას რო ფერი ეცვლება და ცოტა იცი როგორია, ანუ ერთი ტონალობა რო არ არის, შავი რო არ არის. ანუ რაღაცა ნათება რო აქვს ხოლმე და სადღაც ოდნავ ღია შავია, სადღაც მუქი შავია და ანუ გიწევს კონკრეტული ფერების მართვა. ამ შემთხვევაში ეს გამოგადგებოთ. კიდე რაც გქოს არის ეს, ნუ ეს რავი. მე არ გამომიყენებია და ტრეისებას გავს, ანუ ილუსტრატორში გაჩვენებთ. და ეფექტიც არის, ანუ სკეჩის სტილით ჩანახატი, მაგრამ ცოტა უხეში არის. დავი. დიდეთ არ ხმარობ ამას. და ოკეი. ნუ სიშავის ამოწევა. რაღაცაში გამოიყენებ რა. და რა დაგვრჩა აქედან? color rock-ები, photo filter-ი, vibrancy. იგივეა saturation-ის მართვა აქვს, ვიბრაცია, რაც იგივე საკეთებს hue saturation-ი. და ასევე არის აქ ისეთი რაც გამოგვადგება, invert-ი გავიერეთ, ეს გავიერეთ, ჩანა mixer-ი. იგივე ფერების მართვა. როგორც ქვედა იყო. აი ეს და ეს ერთმანეთს გავს. Posterize. Там катастрофа. Кай. Ну, идеяში ეს არის ფერები, რითაც შეგიძლიათ მართვა. Ано, реалурად აქ რასაც ვიყენებთ ხოლმე, არის აქ. იგივე. Да რა განსხვავება? აქედან როცა სვავთ ხოლმე რეგულირება ისე მარტივად არ შეგიძლიათ. აქედან პანელი გამოდის, რომელიც კარგად გემორჩილება კონკრეტულ სურათზე. აქედან უბრალოდ ედება ხოლმე და რთულია, რომ რაღაცები დაიმორჩილო. ჯობს რომ აქედან იმუშაოთ, ვიდრე აქედან. იმიტომ რომ რა ფილტრიც აქ არის, რეალურად აქაც არის. უბრალოდ აქ ალტით მიმაგრება და რაღაცების რეგულირება შეგიძლია და აქ რაღაცნაირად ბლოკავს ხოლმე. ეგ არის განსხვავება. Ну, კიდე ერთი პანელია, სადაც იგივე ფუნქციები აქვს, ამას მე გაჩვენებთ. და რაც არის კიდე ეფექტები, რომელიც გამოგადგება.
მინდა სურათზე დავდგები. ალბათ იცით, ფილტერ გალერი. შესხვართ. ჩაში? კი, ფილტერ გალერი არის. დი ამას წავშლი. კითხე ეგრე არ იცი რა თქმა უნდა. ნახეთ, ანუ აქ არის ეფექტების დამატება, ანუ შეგიძლიათ ამის მართვა ბრაშების, ბრაშის დეტალების, ანუ ყველა თული იმართება, ტექსტურა რამდენად იყოს გამოყენებული და აქვს ბრაშ სტროუკი, ბრაშის ეფექტი, ცალკე დისორტი, სკეჩი, სტაილის და ტექსტურა. ტექსტურას რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ხოლმე ზოგჯერ, მაგრამ ნახეთ, არ ნიშნავს რომ მხოლოდ ერთი ეფექტი ემატება. აქ რომ მე ლეიერი დავამატო, შემიძლია მეორე ეფექტიც დავადო ამ სურათს. და მე მართო. ან რაღაცა წავშალო, ვიცი რომ არ მინდა და მე დავამატო. აი მაგალითად ეს უნდა იყოს. დავუკლო რაღაცა brightness. ესე იყოს. მე დავამატო ლეიერი და ამაზე სხვა სტილი გამოვიყენა. მაგალითად ეს წარმოდა. წონს. Green იყოს. Screen. Okay, start. მოცა the green effect-ია. Green-ი არის წერტილოვანი ხოლმე, ანუ შლის რაღაცა ტექსტურა არის, რომელიც არის ერთი რომ დაძველების ეფექტი ქონდეს. გაჩვენებთ ბარემ. აი, აქედან არ შეხვდეთ ხოლმე, აქედან არის ფილტერ გალერი. ერთი არის grain-ი, ერთი არის mosaic სტილი, მეორე არის patchwork-ი, ანუ უჯრედებად გიყავთ, მესამე არის stained glass-ი, glass-ის ეფექტით დაყოფილი, ოღონდ ამის რეგულირება შეგიძლიათ რომ იქამდე რომ სურათი დაინახოთ. ხა ძალიან გაფანტულია და რეალურად ვერ ხედავთ. ანუ რაც უფრო დააწროლოთ, მით უფრო მიიღებთ შედეგს და დაინახოთ. უფრო მომატებთ, მით უფრო ნაკლებად დაინახოთ სურათს. mosaic სტილი და ტექსტურა, რომელიც ფურცლის ეფექტი აქვს. ასე არის crackle-ი. ნაის ტექსტურები. ხამს ჩავკროფთ ხოლს. და ცოტა ნახოთ. Правда, сегодня. Прощи. А мы спроиканем хоме текстებისთვის. Я магалтет ботл колорис эффекти рекомендуст, как როგორც თქვი. Ану, право შეგიძლიათ აქედან მოძებნოთ ხოლმე, თუ იცი რაღაც კონკრეტული და აქ არ გინდა მოძებნა, აქ არის ჩამოთვლილი რა ფილტრები აქვს. Магалтет ботл колори მინდა. აი ეს. და ვერჩიო ეს ეფექტი და მე ვარ ეკუდერო ასენი. თითეთ მომწანს ხარო არა? ანუ მე უფრო ტექსტებისთვის ვიყენებ ამას. ვიდრე სურათებისთვის. აი თუ მინდა როს ტექსტი იყოს დაშლილი, ლოგოს თუ ვაკეთებ და მინდა რომ ეფექტი ქონდეს რომ დაშლილი იყოს. ამ შემთხვევაში ვიყენებ ხოლმე, თორე ანუ სურათს მაინც ეტყობა რა ხელოვნურია. თუ არტი არ არის, ანუ რა ეფექტიც არ მომდა, ადო ესეთი ფოტო გალერიდან ეტყობა. ამიტომ მირჩევნია ტექსტურა, ხად მოწერე და ის დავადო და ის ვარეგულირო, ვიდრე აქედან დადებული იყოს. ნუ ამას კიდე თავისი რაღაცა დამხმარე პანელები აქვს, რომ იყოს დაბლარება სხვადასხვა ვარიანტი, იყოს ბლარ გალერი, იყოს მაგალითად შარპენი, ან სტილურად ოილ პეინტი მივიღო, ანუ ზეთის დახატული ეს ეფექტი ქონდეს და ასე შემდეგ. ნუ ამებს ეს გავხდით. ერთი მაქვს ლეიერი ბექგრაუნდი. ბექგრაუნდი.
მე მაქვს ელიფსი და ხაწოლი და მე მაქვს სურათი მიმაგრებული. აღან ცენტრში რომ დამეხატა Ctrl T-ი მონიშნებ ბექგრაუნდი და რულერი გამოვიტანე და დავსვი რომ ელიფსი დავინახო რომ ცენტრში არის თუ არა. Чакар. Пойти мало. Что, мало ли? Эликсир, есть на фатуре? Ellipse sari. Ja, ha, perfekt gekommen. Perfekt ist eins wäre schon. Okay, so okay. Perfekt, dem wäre Ellipse wäre. მე სურათი ჩავდე. შენ ეგ სურათი გქავს. განსხვავება არის. და ეს პირველ ლექციაზე იყო, რომ რაღაცა შიგნით ფენა ოფილიყო. თითქოს ამოჭრილის ეფექტი ქონოდა. ან დაიდოს კანტად. და რომლით ვაკეთებდით ნეტა. Inner glow იყო. Inner shadows მაგ ეფექტს მოგცემს მანა. Inner glow სიღრმესაც გაძლევს ამ შემთხვევაში. Hold still Sara. აი განსხვავება რომ ნახოთ inner glow-ზე, ანუ გაძლევს ამ ეფექტს და inner shadow გაძლევს ამ ეფექტს. ანუ ეს მთლიანად კანტად იდება. და ის უბრალოდ რაღაც კუთხეს იჭერს და იქიდან სიღრმისეულად შემოდის. ანუ რაც გავაკეთე, არის რომ fx-ი გავხსენი, ელიფსებს გავარ, fx დავაწექი, inner glow-ში შევედი. და ნახეთ, inner glow ხო არის რომ შეიძლება სითეთრე შემომიტანოს, ანუ ანათებს inner glow. ამ შემთხვევაში ავიღე ნაცრისფერი ტონალობა. მუქი შედარებით. Окей, давай так, мы нормально გადავიყვან და არა სხვა ეფექტზე, იმიტომ რომ სხვა ეფექტი ესეთ შედეგს არ მოცემს, სკრინის საერთოდ გამიქრობს, overlay-ს არ გამოჩდება, multiplay. ცოტა მუქი ტონალობა იქნება, ამიტომ ნორმალს ვიღებ ჩაულებრივ სტანდარტულს. ნახეთ, მე რა შემიძლია? Opacity-ს რეგულარობით შემიძლია რამდენად მკაფიო იყოს ეს ჩემი ფერი. ანუ ღია ტონალობა იყოს თუ საშუალო.
ნოის არ ვეხები, იმიტომ რომ ნოისი არის ხმაური, რომელიც წერტილოვანად გამოხატავს, ანუ წერტილებად დამიშლის ნებისმიერ ეფექტს. ნახეთ ახლოს რომ მივიდე დაინახოთ. ანუ წერტილებად მიშლის. ხა რა შემოვიდე, აღარ არის წერტილები. ანუ ნოის არ ვიყენებ ხოლმე როგორც ესე ეფექტად. ჩოუკი არის, ნახეთ, რეალურად დაინახოთ, რამდენად შემოვიდეს ხაზად. კონტური რამდენად გაფანტული იყოს, მე ამას ვეცახე ხოლმე გაფანტულობას და საიზის ზომა, ანუ მთლიანად მოიცოს თუ არა და რამდენად იყოს ეს გაფანტულობა. აი რეალურად რაც რასაც ვაკეთებ ხოლმე აქ ჩანს, ნახეთ. საიზი ნუ აქ არ ჩანს დიდად ხა. ხედავ? ჩანს. და და გასხავა ეტყობა ხა კრანზე. და ჩოქსაც ეტყობა. რეალურად რამდენად იყოს შემოსული. ამის რეგულირებით ნახეთ რა ხდება. საიზიც ცოტა დავუკვა. ან სიღრმის ეფექტს ვაძლევ ხოლმე. თითქოს რეალურად ამოჭრილია და შიგნით არის მოთავსებული. ან წარმოიდგინეთ, რომ ეს ფურცელი არის ამოჭრილი და შიგნით არის სფერო. ან რაღაც სიღრმეს უკეთებ ხოლმე. რეალურად რა თქვენ რა პოსტერის უნდა გააკეთოთ? ამას რა დააკვირდეთ? აქვს ეს ეფექტი დადებული. ნახეთ. კონტურად მიყვება, რომ სიღრმე არის, მე შიგნით ფერია და ყვავილები გამოდის. ან კაცს გიკეთებს, რომელიც შეგრძნებას გიტოვებს, რომ რაღაცა არ არის მხოლოდ სიბრტყული. ეს შენი ამოჭრილი სფერო თუნდაც. ამას აქვს თავისი ეფექტები, ანუ არ არის glow მარტო არის, ასევე color overlay, ფერის ჩასხმა, gradientები, pattern-ი, outer glow და drop shadow. ამ შემთხვევაში მარტო გამოგადგებათ inner glow, მაქსიმუმ გამოიყენოთ inner shadow, რომელიც თითქმის იგივე ეფექტს გაძლევს, ოღონდ არის კონტურის მიხედვით გაფანტული, უფრო მეტი ჩდილი შემოაქვს ამ შემთხვევაში და gradusulat მართავთ ამას. მაგრამ თუ გინდათ რომ ყველაფერს მოეცვას და ანუ არ იყოს განსხვავება, გამოიყენეთ inner glow. ეხლა რა დავალებებს გაქვთ, უნდა გავაკეთოთ ეს პოსტერი. ნახეთ, ან ეს ვარიანტი და ერთი იყოს ამოჭრილი. ან ესეთი ვარიანტი. მოიდა მოწევნოთ ადამიანის profile picture რამე. ან უბრალოდ რაღაც სახე ჩანდეს მხოლოდ და ამოჭრათ ეს ეფექტი დაადოთ შიგნით კონდეთ ერთი ლეიერი ფერჩასმული საიდან ყოველები გამოვა. თუ ეს ხვანი მთები გამოვიდეს, არც ეს არ არის პრობლემა. მხოლოდ ამ თულების გამოყენება შეგვიძლია დაადოთ ეფექტი, რომ რაღაცა ფერები და რაღაცა ამაში თავისუფალი ხართ. თუ გინდათ ესის გამოიყენოთ.